არ მახსოვს ჩვენი შეხვედრა. ის კი ჩემგან რომ წახვედი, კლავაც მწყურია შეხება კაშნის რომ ყელზე მახვევდი. მე თოთო ბავშვი ვიყავი, არ მახსოვს შენი თვალები, დაბადებამდე გიყვარდი, ამას ყვებოდნენ ქალები. შენიავ ნანას მიმღერდი, დიდება ზრდიდი პატარებს, მთელი ცხოვრება მიმდევდი ცხრათვე მუცლითაც მატარე. დედი, შენ ახლაც დამჭირდი, დე, ჩახუტება მომინდა, არ მოკვდებიო, დამპირდი, ტყუილად დამპირდა, მომიკვდა. დედი როგორ ძლებს ზამთარში, ნეტავი ხომ არ შეგცივდა. დედი როგორ ძლებ ამქარში, დე, შენთან ერთად მეც მინდა. რას არ მივცემდი ამ ქვეყნად, რომ კიდევ ერთხელ მენახე. გახსოვს სირბილს რომ მიშლიდი, რომ ჩავუვლიდი დვენახებს. გახსოვს ხელი რომ ვიტკინე, დედიკოს კოცნა მოგირჩენს. მითხარი ხელზე მაკოცეო ხშვილო, დედა მოგიკვდეს. სულ სამი წელი გავიდა, რაც წახვედი და დამტოვე ჩემს ირგვლივ ბევრი ხალხია, თუმცა უშენოდ მარტო. სულ ცოტა ხანიც გეცოცხლა, სიკვდილი რატომ არ ჩიე, ხანდახან ზეცა შევცქერი და სახე ვერ გავარჩი. თურმე ყველაზე ძნელია, როდესაც დედა გიკვდება. მასავით არ სადგელიან, მასავით არვინ გიხვდება. იებს ჩუქნიდი დედის დღეს, როგორ გიყვარდა იები. ხანდახან მავიწყდებოდა, მკოცნიდი, მაპატიებდი, დე, გაზაფხული შემოდის, ხეებიც გამწვანდებიან, ჩიტებიც იწყებს გალობას, მინდვრებიც ამწვანდებიან, დე, გაზაფხული უშენოდ. რა ვქნა, გურს აღარ მიხარებს, არც სიამომწონს, არც ვარდი, არც უეტრფი წითელ მიხაკებს. არ მახსენდება შეხვედრა, მე მახსოვს წასვლის ტკივი. შენს ხელზე მინდა შეხება და შენს კალთაზე ტირილი, დედი, მაშინ ვერ ფიქრობდი უშენოდ ყოფნა გაჭირდეს. ახლა მე მტკივა, როცა წვიმს, დედას არსად არ აწვიმდეს. არ მახსოვს ჩვენი შეხვედრა. ის კი ჩემგან რომ წახვედი, კვლავაც მწყურია შეხება კაშნის რომ ყელზე მახვევდი.